ოკეანეში ვემზადები ზღვაში სათევზაოდ. ოკეანეში ჩამოვედი ხალხო. აქედან ზღვის სანაპირო მართლაც ახლოსაა. ახლა ადგილობრივებისგან სატყუარა ნავი და ჯოხი უნდა ვითხოვო. ეი, ჩემო ძმაო, როგორ არის საქმეები სოფელში? როგორც ხედავ, იგივე ძველი ამბავია. ხო და ჯიგო, ნავი მინდა, სატყუარა და ანკესი. ზღვაში გავდივარ. ტიფონა ლეგენდაა, ბიჭებო. ისეთ ამბებს ყვება ჭკუიდან გადაგიყვანთ. მითხრა, ზღვაში არ შეხვიდე, იქ ურჩხული არისო. ბიჭო, იმენა გადარეულია, გეფიცები. იმენა ბელაია, აქ გუშინ კინაღამ ნავი შემიჭამაო ზღვამო. კაცი. აბა ვნახოთ რა გვაქვს აქ. ეს პატარა მბზინავი ვინმე, ეგ იმ მალულ კაშკაშა თევზებზეა. ეს გეფი, კარგი, აი პირველი ჩაგდება. ვნახოთ რა ამოვა. ო, მეგობრებო. აქ რაც ხდება ვერ დაიჯერებთ. სახალისოა ზოგჯერ მოსაწყენიც, ესაა ტყის ცხოვრება. აი ეს ნაწილი, სწორედ ეს მიყვარს ყველაზე მეტად თევზაობაში. ოჰო! ხალხო, პირველი ნადავლია, ოფიციალურად დავიწყეთ. ახლა უფრო დიდებს ველოდები. არა, ზუსტად იქ იყო. დავინახე.